და კვლავ უბრუნდებით ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისს, სადაც პრემიერ-მინისტრი კომენტარს აკეთებს. Სკახ გალაძემ წარადგინა საგრებულოს სიის სოციალური პროპორციული სიის სოციალური და თქვენ ყველამ ნახეთ რომ ეს არის გამორჩეული გუნდი, გამორჩეული თავისი გამოცდილებით, პროფესიონალიზმით და რასთავარია ესენი არიან ადამიანები, რომლებსაც უყვართ საკუთარი ქალაქი, უყვართ თბილისი და შესაბამისად ძალიან ბევრ რამეს გააკეთებენ ჩვენი დედაქალაქისთვის შემდეგი 4 წლის განმავლობაში. მინდა თითოეულ მათგანს უსურვო დიდი წარმატებები. საქართველოს პრეზიდენტმა გაავრცელა განცხადება წერილი, სადაც საუბარი არის და მიმართავს ის ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს ამბობს ურთიერთობების საკითხებზე, ასევე ერთი წამით პრეზიდენტის ამ შემთხვევაში თქვენ როგორ შეაფასებთ საქართველოს პრეზიდენტის წერილს, რომელიც მიმართავს ამერიკის შეერთებული შტატების კითხვას უპასუხებ. რაც შეეხება სახელმწიფო საფრთხეების სამსახურს, ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამ სამსახურს უხელმძღვანელებს ამ გამდინარეზე, რომელსაც აქვს გამორჩეული გამოცდილება სხვადასხვა მიმართულებით, მაგრამ მათ შორის ზუსტად იმ პროფილით, რაც არის დაკავშირებული სახელმწიფო საფრთხეების სამსახურის საქმიანობასთან და მე დარწმუნებული ვარ, რომ ის იქნება ყველაზე წარმატებული ხელმძღვანელი სახელმწიფო საფრთხეების სამსახურში. ბევრი რამის გაძლიერება არის შესაძლებელი სამსახურში და რა თქმა უნდა, ამ გამდინარეზე წარსდგება პარლამენტის წინაშე, საზოგადოების წინაშე შესაბამისი გეგმებით. მე ვარ აბსოლუტურად დარწმუნებული, რომ მისი ლიდერობით სახელმწიფო საფრთხეების სამსახური თვისებრივად გაძლიერდება. რაც შეეხება ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტ ურთიერთობების გადაწყვეტასთან დაკავშირებით ის ელოდება კონკრეტულ ნაბიჯებს ამ შემთხვევაში ამერიკის მხრიდან. აი თქვენ რა შეგიძლიათ რო გითხრათ? რაც შეეხება საქართველოს პრეზიდენტის წერილს, მე ამ წერილის პათოს თავიდან ბოლომდე ვიზიარებ, რა თქმა უნდა, ჩვენი გზავნილი არის ყველასთვის ცნობილი, ჩვენ გვინდა სუფთა ფურცლიდან კონკრეტული გზამკვლევით გადაიტვირთოს სტრატეგიული პარტნიორობა საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის. რა თქმა უნდა, ჩვენთვისაც არის გასაკვირი ისე როგორც საზოგადოებისთვის ის ერთგვარი პასიურობა, რომელსაც ვხედავთ. ჩვენი დიდი სურვილია, რომ ეს პასიურობა გადავიდეს სხვა რეჟიმში, აქტიურ რეჟიმში და შესაბამისად დავიწყოთ საუბარი სტრატეგიული პარტნიორობის განახლებაზე. ჩვენ ვიტოვებთ ყოველთვის იმის იმედს, რომ სტრატეგიული პარტნიორობა გადაიხედება, თუ deep state არ იმძლავრებს ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ ვერაფერი დაუდგება წინ საქართველოს და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის ურთიერთობების გადაწყვეტას. როგორც ვიცით, ყოველწლიურად ან როცა ტარდება ეს ღონისძიება, ყოველთვის თქვენი ყავით ხოლმე წარმოდგენილი, მაგრამ ახლა მიდის მიხეილ ყაველაშვილი. როგორც ერთხელ ვიყავი, იმიტომ რომ ერთხელ ინგლისურიც არის ის და როგორ უნდა წარმოადგინოს. ჩვენ შევთანხმდებით, რატო არ მიდიხართ ბაზარში? ჩვენ შევთანხმდებით, გვექნება კონსულტაციები ამისთან დაკავშირებით. არის მე ვფიქრობ, რომ უმჯობესია საქართველოს პრეზიდენტი ეწვიოს გაეროს, მათ შორის ტექნიკური მიზეზიც აქვს მონებრივი ამ ყველაფერს, არის საარჩევნო რეჟიმი და მე როგორც შტაბის ხელმძღვანელი უშუალოდ ვარ ჩართული საარჩევნო პროცესებში, შესაბამისად ფიზიკურადაც ძალიან რთულია ჩვენთვის გაეროს შესტუმრობა. აქედან გამომდინარე, სხვადასხვა მიზეზის გამო მე ვფიქრობ, რომ უმჯობესი იქნება წელს გაეროს ესტუმროს ბატონი მიხეილ ყაველაშვილი. რადგან მნიშვნელოვანია საქართველოს პრეზიდენტის ჩასვლა ნიუ-იორკში არის რა თქმა უნდა აბსოლუტურად სწორი. აწყობს ახლა ოპოზიცია საკუთარ დღის წესრიგს ჩინეთში გამართულ სამიტს ახლა ამასთან დაკავშირებით. მართლა საოცრებაა რომ სპეკულაციები მოაყოლეს ჩინეთის საკითხს. რეალურად თქვენ იცით რომ ჩინეთში იმართება შანხაის თანამშრომლობის ორგანიზაციის სამიტი და სწორედ ამ სამიტის ფარგლებში იმყოფებიან კონკრეტული ქვეყნების ლიდერები ჩინეთში და ისინი ამავდროულად ესწრებიან აღლუმს და ეს იყო მიზეზი იმისა, რომ კონკრეტული ქვეყნების ლიდერები ესწრებიან ამ ღონისძიებას, ამასაც მოაყოლეს სპეკულაციები თან იმ ადამიანებმა, რომლებიც ჩინეთთან თანამშრომლობას აცხადებენ ლამის ქვეყნის ღალატად, ხო? ნუ აბსოლუტურად ჩანს ის თუ რა ღირებულებებით და რა პრინციპებით მოქმედებს ჩვენი ოპონენტი ძალა. რაც შეეხება საქართველოს ჩინეთის
პარტნიორობას ჩვენ გვაკავშირებს რადიკული პარტნიორობა ჩინეთთან, რასაც ძალიან ვფრთხილდებით, ეს არის ჩვენთვის ძალიან ძვირფასი, ძალიან მნიშვნელოვანი და შესაბამისად კონკრეტული ნაბიჯებიც გადაიდგება, როგორც პოლიტიკური, ისე ეკონომიკური კუთხით, იმისათვის, რომ კიდევ უფრო მეტად გაღრმავდეს პარტნიორობა საქართველოსა და ჩინეთს შორის. ამისათვის მე პირადად ძალიან ბევრ ამას აი მაგალითად დონალდ ტრამპსაც წერილი მიწერა მიხეილ ყაველაშვილმა. ხედავთ რომ გაეროშიც იქნება მიხეილ ყაველაშვილი წარმოდგენილი. ხდება თუ არა ეს ყველაფერი იმისთვის რომ პრეზიდენტს მიენიჭოს ლეგიტიმაცია და მიხეილ ყაველაშვილისთვის ლეგიტიმაციის მინიჭების გამოყომა ხდება ის რომ აი ყაველაშვილი წერს ტრამპს და ყაველაშვილი მიდის გაეროში. სადაც ყოველთვის თქვენ დადიოდით ბატონო ილო. ერთხელ ვიყავი, ერთხელ. ესე იგი შარშანთებულიდან ვიყავი პრემიერ-მინისტრის თანამდებობას, სამი შემდეგ იყო ერთი სამიტი, მე მივიღე მონაწილეობა, ახლა არის მეორე სამიტი და აბსოლუტურად ლოგიკურია, რომ საქართველოს პრეზიდენტმა მიიღოს მასში მონაწილეობა. არ არის ეს აუცილებელი, თავისუფლად შეიძლება თარჯემნის მეშვეობით კომუნიკაცია გაეროში, რაც არის აბსოლუტურად მიღებული პრაქტიკა, ქართულ ენაზე, საკუთარ მშობლიურ ენაზე შეუძლია მიხეილ ყაველაშვილს იმართოს თავსარეს საზოგადოებას. შეხვედრები კი არ მაქვს. საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელი ვარ და ეს ასამბლეა ტარდება არჩევნებამდე ერთი კვირით ადრე. ვარ საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელი. აბსოლუტურად ლოგიკურია. ამდენად მნიშვნელოვანი რომ გაეროში პრიორიტეტები განისაზღვრება ჩვენს მიერ და პრიორიტეტები ასე გადავანაცვლება. ორგანიზაციები ეს შანსი. აღიარებს რომ საპარლამენტო მანდატებზე უარის თქმა შეცდომა იყო. როგორ აფასებთ ახარიას ამ პოლიტიკას? შეცდომებს უშვებენ ისინი მუდმივად, ხო? თუმცა ეს არ არის მათი შეცდომები, ეს არის მათი პატრონების შეცდომები. მათ გათვალეს რაღაც ისეთ რამეზე, რაც არ იყო რეალური, ვაბანკზე წავიდნენ. რადიკალური ოპოზიციის პატრონები გამოიყვანეს ოპოზიციონერები პარლამენტიდან, შეიყვანეს ციხეში. ეს იყო ტაქტიკური თვალსაზრისით აბსოლუტურად ირაციონალური გათვლა. მიიღეს შედეგად ის, რაც მიიღეს. ჩვენ დღეს გავეცანით კვლევის მორიგ შედეგებს და ჩვენ პარტიას შეუძლია ქვეყნის მასშტაბით 60%-იან მაჩვენებელს ბევრად გადააჭარბოს. დღეს ისე და იმდენად მძიმე მდგომარეობაშია ოპოზიცია, ასევე თბილისში შეგვიძლია პირველივე ტურში თავისუფლად არჩევნების მოგება 60%-ზე მეტია გახკალაზის მაჩვენებელი დღევანდელი მდგომარეობით. აქამდე მიიყვანეს რადიკალური ოპოზიცია საკუთარმა პატრონებთან გასული წლის შემოდგომაზე გამართული აქციების დროს დაკავებული აქტივისტების საქმეებზე თავად ამ ადამიანების ოჯახის წევრები ამბობენ, რომ საქმეები არის შეგერილი და რომ არავითარი მტკიცებულება არ აქვს. რა მოლოდინი გაგვიყვანს და რაც უპასუხებთ მათ ამ განცხადებებს? კიდევ ერთხელ მარტივად შემიძლია გამიმერო ერთი რამ, რომ 1000-მდე ადამიანი იყო ჯამში ჩართული ძალადობრივ ქმედებებში და ამ 1000-მდე ადამიანიდან დაკავებული იქნა მხოლოდ 30 ადამიანი. ეს ნიშნავს იმას, რომ სამართლებრივი სტანდარტი არის ძალიან მაღალი. ყველა შემთხვევაში არსებობს კონკრეტული მტკიცებულებები და რა თქმა უნდა, ყველა სამართალდამცავი იწყება იხელმძღვანელებს კონკრეტული მტკიცებულებებით. ყველაფერი არის აბსოლუტურად დღესავით ნათელი. 1000-მდე ადამიანიდან კიდევ ერთხელ გამიმერებ 3%-ია დაკავებული. 1000-მდე ადამიანი ძალადობდა, თუმცა 3%-ია დაკავებული 30-მდე ადამიანი. ეს აჩვენებს იმას, რომ სამართლებრივი სტანდარტი საქართველოში არის ძალიან მაღალი. ბატონო ირაკლი არის სამთავრობო ორგანიზაციები. ორი თემა მაქვს. გამოძიება გავაგრძელოთ მაშინ არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები, რომელთა ანგარიშების დააყადა ამ პროგრამ. მოსული სახით არის განკუთვნილ დაბარებულები, თუმცა მათი ნაწილი ამბობს, რომ მოსამართლის თანხლებით მისცემს ჩვენებას, ასე ვთქვათ, სასამართლოში და მეორე თემა მაინტერესებს. მაგრამ 31 აგვისტოს ამოიწურა ბაჯარის მოგზა ევროპულმა მხარემ ანგარიშის წარსადგენად და სწავლობენ ახლა დაადასტურა სპიკერმა, რომ შეისწავლიან რა მოლოდინი რომ დაწერია ამ ანგარიში, იმიტომ რომ არ გაუსაჯაროებია საგარეო საქმეთა სამინისტროს და ვაკმაყოფილებთ თუ არა მათი მოთხოვნების ნაწილს მაინც იმდენად რომ არ დადგეს წესრიგში რაც შეეხება NGO-ებს პირველ რიგში
უყოლამ ძალიან კარგად ვიცით, რომ NGO-ები იყვნენ პირდაპირ ჩართული ზოგადად ანტისახელმწიფოებრივ ქმედებებში და შემდეგ აღიარა ამერიკის შეერთებული შტატების მოქმედმა ადმინისტრაციამაც USAID-ის, NED-ის და სხვა ფონდების მეშვეობით ანტისახელმწიფოებრივ ქმედებებში იყვნენ ჩართული კონკრეტული ორგანიზაციები, არა მხოლოდ საქართველოში, არამედ სხვადასხვა ქვეყანაში ისინი იყვნენ ჩართული რევოლუციურ პროცესებში. დანარჩენი არის გამოძიების საქმე და ყველა ვალდებულია ითანამშრომლოს გამოძიებასთან. რაც შეეხება 31 აგვისტოს და ჩვენს პასუხს ევროკავშირის მიმართ დოკუმენტი შედგენილია, გაგზავნილია ევროკავშირში, რაც შეეხება მის გასაჯაროებას, არ ვიცით, ნახოთ როგორია პროცედურები, გასაჯაროებაც შესაძლებელია ამ დოკუმენტის, თუმცა პირველ რიგში ჩვენ ვიყავით ვალდებული, რომ ეს დოკუმენტი გაგვეზიარებინა ევროკავშირისთვის და ეს გავაკეთეთ სათანადო ვადებში, დაველოდებით რა თქმა უნდა ევროკავშირის პასუხს. გავრცელებული ინფორმაციით ამ დოკუმენტში ჩვენ ჩაწერეთ, რომ აბსოლუტურად ყველაფერი შეასრულა ქართულმა მხარემ, აბსოლუტურად ყველა მოთხოვნა, თუმცა არის კონკრეტული მოთხოვნები, რის გამოც შესაძლებელია ქვეყანამ დააკარგოს ვიზო მიმოსვლა ბატონო ირაკლი. აი ჩვენ ვსადვართ, თქვენი პოლიტიკის გამო ქვეყანამ დააკარგოს ვიზო მიმოსვლა. ჩვენ ვსადვართ შევასრულოთ აბსოლუტურად ყველა, უკლებრივ ყველა გონევრული მოთხოვნა. და დაგვისაბუთონ, რომ მოთხოვნები არის გონივრული და რა თქმა უნდა ყველა შევასრულებთ. იყო გარკვეული მოთხოვნები, რომლებიც იყო გონივრული და თავიდან ბოლომდე შევასრულეთ, თუმცა იყო არაგონივრული მოთხოვნები, ვერ დაგვისაბუთეს, რატო ითხოვდნენ ამ ყველაფერს. მათ შორის იგივე ოჯახურ ღირებულებებთან დაკავშირებით კანონის შესახებ რა მოთხოვნებიც ჰქონდათ, ან იგივე გამჭირვალობის შესახებ კანონთან დაკავშირებით რა მოთხოვნებიც ჰქონდათ, ვერ ასაბუთებენ, რატომ არის გამჭირვალობა კარგი. ვერაფრით ვერ ასაბუთებენ. ან რატომ არის კარგი ის, რომ ერთსქესიანმა წყვილმა აიყვანოს შვილად არასრულწლოვანი. ვერ გვისაბუთებენ. დაასაბუთონ, ამასაც შევასრულეთ, მაგრამ დღემდე არა მოთხოვნა იყო საერთოდ არ გაუქმეთ კანონი. ნახეთ, ისინი ითხოვენ იმ კანონის გაუქმებას, სადაც წერია, რომ არ შეიძლება მაგალითად ერთსქესიანმა წყვილმა აიყვანოს არასრულწლოვანი ბავშვი. რატო ითხოვენ ამის გაუქმებას? დაგვისაბუთონ. დაასაბუთებენ, რა თქმა უნდა, გვექნება რეაქცია, მაგრამ როგორ არ დგას, ნახეთ, ყველაფერი საჭიროებს პრევენციას. თქვენ ხედავთ, რა უმძიმესი ტენდენციებია ევროპულ ქვეყნებში. საბერძნეთშიც კი მოახერხეს ერთნაირსქესიანი ქორწინების დაკანონება შესაბამისმა ძალებმა, ხო? ეს არის ძალიან მძიმე ტენდენციები და ჩვენ რა თქმა უნდა პრევენციულად უნდა ვიმოქმედოთ ამ ყველაფრის წინააღმდეგ. ეს არის სერიოზული პრობლემა. სტატისტიკაზე ესახება ეს ყველაფერი, ზოგადად ქვეყანაში, სხვადასხვა ქვეყანაში მდგომარეობაზე ესახება ეს ყველაფერი. ჩვენ პრევენციულად უნდა დაუპირისპირდეთ ასეთ მოვლენებს და ასეთ საომავლო მოთხოვნებს და სწორედ ამას ემსახურებოდა ეს კონკრეტული კანონი. იგივე ეხება გამჭვირვალობის შესახებ კანონს. ვერავინ ამ ქვეყანაზე ვერ დაასაბუთებს იმას, რომ გაუმჭვირვალობა ჯობია გამჭვირვალობას. უბრალოდ შეუძლებელია ამის დასაბუთება, დაასაბუთონ კი ბატონო, მაგრამ დღემდე ვერავინ მოახერხა ამის დასაბუთება. ქვეყანამ დააკარგოს ვიზო მიმოსვლა, იმიტომ რომ ფაქტობრივად არის შანსები 50-50. ბატონო ირაკლი, თუ გამოიცავთ, რომ შეიძლება დაიკარგოს ეს მონოპოლი. რაოდენობით არ მინდა სპეკულირება, მაგრამ პრინციპულად არის ორი საკითხი. რასთან დაკავშირებითაც ჩვენ გვაქვს პრინციპული პოზიცია. ეს არის ოჯახური ღირებულებების და არასრულწლოვანთა უფლებების თემა და ეს არის გამჭვირვალობის თემა. ამასთან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს პრინციპული პოზიცია. ყველაფერი დანარჩენი არის ასე ვთქვათ ნაკლებად პრინციპული საკითხები ჩვენთვის. შესაბამისად რა თქმა უნდა ყველანაირი მსჯელობისთვის ვართ მზად, მაგრამ რაც შეეხება ამ ორ კანონს, აქაც კი ვამბობთ, აქაც კი ვამბობთ, რომ დაგვისაბუთონ რა არ მოწონთ, რატომ არ მოწონთ. არაფერზე არ გვესაუბრებიან, საბჭოური მეთოდებით უნდათ რომ რაღაცა ხელები გადაგვიხრიგონ და გვაიცულონ. რაც აბსოლუტურად არასწორია, ხო? ვესაუბრონ ყველაფერზე, დაგვისაბუთონ, დაგვაჯერონ, კი ბატონო, მაგრამ როდესაც არის გესაუბრებიან და ცდილობენ ხელი გადაგიგრიხონ, ეს არ არის ევროპული მიდგომა, ეს არის საბჭოური მიდგომა. თქვენ როდესაც ფარა მიიღეთ ქართული ანალოგიით, რომ უცხოური გავლენების გამჭვირვალობის კანონის ფუნქცია შეიცავს და ამიტომ ეს კანონი აღარ იქნებოდა აქტუალური. ფიქრობთ, რომ შეიძლება უცხოური გავლენების გამჭვირვალობის კანონი გადაიხედოს და ეს იყოს გარკვეულწილად გათმობა ქართული ჯგუფების ხელისუფლებისგან, რადგან ფარა ისედაც ეს პრინციპში ტექნიკური საკითხია, შეიძლება ითქვას. რაც ფარას კანონს მან რეალურად არსებითად გადაფარა
ერთშიჩას და გამჭირვალობის კანონი ტექნიკური საკითხია. ნუ ეს ამაზე რა თქმა უნდა შეიძლება მსჯელობა, თუმცა კიდევ ერთხელ გამიმერებ, რომ ყველაფერთან დაკავშირებით არის საჭირო დისკუსია და მსჯელობა. ახლა შეიძლება მსჯელობა დრო უკვე ამოიწურა და თუ რამეზე მსჯელობა შეიძლებოდა ჩვენ ხელი გავუწოდეთ ევროკავშირის ბიუროკრატიას და შევთავაზეთ დისკუსია, თუმცა მათ თქვეს უარი. 31 აგვისტომდე იყო ყველანაირი დრო იმისათვის რომ გვენშელა ყველა თემასთან დაკავშირებით, თუმცა მათ თქვეს უარი დიალოგზე. ყველა. ვისთან ქონდა საჯაროდაც ჩვენ ყველა საჯაროდაც შევთავაზეთ დისკუსია. ყველა შევთავაზეთ დისკუსია, ყველასგან მივიღეთ უარი. ჩასწოს ეს ხო არ არის რომ ბიუსოს ჩახვიდეთ კარზე აგაკუნა. ნახეთ ჩვენ საჯაროდაც არაერთხელ შევთავაზეთ ევროპულ ბიუროკრატიას, რომ მზად ვიყავით დისკუსიისთვის ყველა თემასთან დაკავშირებით. ამ ორ პრინციპულ თემასთან დაკავშირებითაც კი, მაგრამ ამას მათ უპასუხეს ხისტი მიდგომით, რაც არ შეეფერება ევროპას. ეს არ არის ევროპული დამოკიდებულება. არაევროპულობით ევროპული ბიუროკრატია გამოირჩევა დღეს სამწუხაროდ არაევროპულობით და ამის მთავარი მიზეზი არის ის, რომ ევროპული ბიუროკრატია გარე ძალებისგან არის დღეს სამწუხაროდ მართული, რაც პირდაპირ აისახება ევროპის მდგომარეობაზე. ერთი რამე მინდა გითხრათ მაგალითად ტაბუდადებული თემა ევროპაში საუბარი ეკონომიკაზე. ევროკავშირის ეკონომიკა 2008 წელს ამდენ წელია გასული. 2008 წელს შეადგენდა მსოფლიო ეკონომიკის 30%-ს. იყო ნომერ პირველი ეკონომიკა მსოფლიოში და ევროპას ჰქონდა ძლიერი იდენტობა. და დღეს ევროკავშირის წილი მსოფლიო ეკონომიკაში არის 17.5%-მდე ჩამოსული. 30%-დან 17.5%-მდეა ჩამოსული და ევროპული იდენტობა არის მოშლილი ძალიან ბევრი მიმართულებით. აი ეს დამართა ევროპულმა ბიუროკრატიამ საკუთარ სივრცეს, ევროკავშირს. და ასე დროს უნდათ რომ საქართველოსაც იგივე დამართონ, ხო? დაასუსტონ ჩვენი ეკონომიკა, დაასუსტონ ჩვენი იდენტობა. რა თქმა უნდა, ეს არ არის სწორი მიდგომა საქართველოს მიმართ. არ გვინდა ჩვენ დაგვემართოს იგივე, რაც დაემართა ევროკავშირს. 30% იყო ევროკავშირის წილი. ნახეთ, სხვა რამეს გეუბნებით. 30% იყო მსოფლიო ეკონომიკაში ევროკავშირის წილი, არის ჩამოსული 17.5%-მდე. კარგავენ, რომელიც სხვა მიზეზი. კარგავენ იმას, რაც ჰქონდა დაგროვებული 1945 წლის შემდეგ. უწყვეტი მშვიდობის საფუძველზე ყველაფერს კარგავენ 30%-დან ჩამოვიდნენ 17.5%-მდე, ხო? იდენტობა აქვს დაკარგული ძალიან ბევრი მიმართულებით. ეროვნული იდენტობა, რელიგიური იდენტობა, ჩვენ არ გვინდა იგივე ტენდენციები გაჩნდეს საქართველოში და სწორედ ამიტომ ვიბრძვით ასე პრინციპულად იმ ძალის წინააღმდეგ, რომელიც დღეს სამწუხაროდ მართავს ევროპულ ბიუროკრატიას. ბატონო ირაკლი, აი მოლოდინი როგორი გაქვთ ვიზო მიმოსვლასთან, მაინც რომ გითხრათ, დავკარგავთ ამ მონოპოლს თუ არა? მოლოდინებზე ვერ იქნება საუბარი. ერთადერთი რაც ჩვენ გვინდა, ეს არის ჩანასაღი დისკუსია და დიალოგი ევროპულ ბიუროკრატიასთან. დღესაც ჩვენი კარი არის ღია, მაგრამ ველოდებით ბუნებრივია ევროკავშირის ბიუროკრატიის პოზიციას. ევროკავშირის კარი ღია არის და ელოდებიან თქვენ. არა, უარს ამბობენ კომუნიკაციას. ასეთ რამეს საბჭოთა მოსკოვიც არ აკეთებდა. ყველანაირ კომუნიკაციაზე ამბობენ უარს. დღესაც ვაცხადებ, მზად ვარ. აი ხვალ იტყვიან, ხვალ ჩავალ ბრიუსელში. შედგეს ჩანასაღი დისკუსია, ამაზე ამბობენ უარს, ამაზე მეტი საბჭოური მიდგომა რა არის. ხო უნდა დაინახონ რომ მზად ხართ და დაინახონ კაცო, ვამბობ, მეტი რა ვქნა. ვეუბნებით რომ ყველა საკითხზე მზად ვარ დისკუსიისთვის. ამას ვეუბნებით და იქიდან არის ჩაგეთილი გარე. დისკუსიის გარეშე, როცა გთხოვენ იმის დადგენას, რომ ერთნაირსქესიანმა წყვილმა უნდა იყონოს არასრულწლოვანი ბავშვი, ეს არის მიუღებელი. არა, კიდე გეტყვით რას ხედავთ, რომ მიხვალთ სამოქალაქო რეესში, უნდა გადაიგეთოთ თქვენი სქესის შესახებ ჩანაწერი და შეგიძლიათ კაცად ჩაეწეროთ. ეს ნორმალურია? ყოველთვის შესახებ ხალხმა არა, ნორმალურია. არც კი იცოდა და თქვენ ლაპარაკობთ ბოლო რამდენიმე თვის. ამას ითხოვს ევროკავშირი. ბატონო ირაკლი. ამას ითხოვს ევროკავშირი. ხო, არ იცოდა, ეგ იყო ცუდი და ახლა არის კარგი, რომ გაიგო ყველაფერი. საქართველოს მოსახლეობამ გაიგო, რომ ევროკავშირის ბიუროკრატია ითხოვს ამას. რომ თქვენ შეიძლება მიხვიდეთ სამოქალაქო რეესში და ჩაეწეროთ კაცად. ნორმალურია, ეს ხო არანორმალურია და ამას გთხოვენ ჩვენ ევროპელი ბიუროკრატები. ეს აბსოლუტურად არაჯანსაღი მოვლენა. გიორგი ახარიასთან დაკავშირებით გითხავთ, რა არის მიზეზი, რატომ არ ჩამოდის? იყო განცხადებები იმის შესახებ, რომ ის რაღაც კონფერენციაში მონაწილეობდა. რა არის მიზეზი, რატომ არ ჩამოდის ის? ნუ ეშენია თან რის ეშენია, მე არც ვიცი, სამართლებრივად მე როგორც იურისტმა შემიძლია ვიმშოლო, მას არ უწევდა წინასწარი პატიმრობა იმ ბრალიდან გამომდინარე, იმ საქმიდან გამომდინარე, რომელიც არის
აღსრულე, როგორც იურისტი ვამბობ ამას, მაგრამ მაინც შეეშინდა, არ ვიცი, შეიძლება არა იურისტობას დააბრალოს, შეეშინდა და გაიქცა ქვეყნიდან. ასევე დაემალა იმ რთულ პროცესებს, რომლებშიც არის შესული რადიკალური ოპოზიცია. თქვენ ხედავთ რა მდგომარეობაა. დღეს საკუთარი კანდიდატიც ვერ დააყენა ისმა პარტიამ რეალურად ხაზარაძემ და გახარიამ დააყენეს კანდიდატად ლელოს ერთ-ერთი თანამშრომელი, ხო? საოცარი მდგომარეობა რადიკალურ ოპოზიციაში და ამასაც გაერიდა ალბათ ბატონი გახარია, რომელსაც გარიდება ზოგადად ჩვევია. ბატონო ირაკლი, თუ შეიძლება რომ ვიპასუხოთ იმ საკითხთან დაკავშირებით, რომ NGO-ები დღეს კითხეს ჩემო კოლეგებმა, მაგრამ უნდა ველოდოთ თუ არა ჩვენ რომ მესამე სექტორის წარმომადგენლები იქნებიან ციხეში, იმიტომ რომ პროკურატურამ დაიბარა ეს ხალხი და გარდა ამისა ეს კანონიც, რომელიც გვაქვს, ვიცით რომ 5 წელს მესამე სექტორი რას ნიშნავს კაცშვილი ვერ ახსნეს ამას. მესამე სექტორი რას ნიშნავს კაცშვილი ვერ ახსნეს. ეს არის სრული ფარსი. ან სიტყვა სამოქალაქო საზოგადოება რას ნიშნავს, ამასაც ვერავინ ვერ ახსნეს. თუ სამოქალაქო საზოგადოება არის NGO-ები, მაშინ გამოდის რომ ყველა დანარჩენი ვართ სულ ყველა არასამოქალაქო საზოგადოება. ვიღაც პროფესორი რო ასწავლის უნივერსიტეტში, ის არის არასამოქალაქო საზოგადოება. საოცრება. ეს ყველაფერი არის deep state-ის მიერ თავსმოხვეული უბედურება. ხო არავით არის სამოქალაქო საზოგადოება და არავით არის მესამე არა NGO-ში მე არ მიმუშავე არასდროს. არავით არის NGO-ში არ მიმუშავე არასდროს. შეიძლება და მემუშავა თეორიულად, მაგრამ არ მიმუშავია. ესე იგი არავით არის სამოქალაქო სექტორი და არავით არის სამოქალაქო საზოგადოება, მესამე სექტორი და სამოქალაქო საზოგადოება NGO-ები არ არის. რაც შეეხება გამოძიებას, ეს არ არის ჩემი საქმე, ეს არის თავიდან ბოლომდე საგამოძიებო ორგანოების საქმე, სადამდე მივა გამოძიება, ეს მე არ ვიცი. ყველაფერს გადაწყვეტს გამოძიება. ბატონო ირაკლი, ერთი მინდა რომ გკითხოთ, მე მაქვს კითხვა. აი ბოლოს შეგიტყვეთ. ვიცით რა მინდა რომ გკითხოთ. ხვალ გასაჯაროვდება დროებითი საგამოძიებო კომისიის დასკვნა, აგვისტოს ომთან და დროებითი საგამოძიებო კომისიის დასკვნა და მათ შორის ყველა საინტერესებს რა ჩანაწერი იქნება აგვისტოს ომზე. თქვენ არაერთხელ დაგიდანაშაულებიათ მიხეილ სააკაშვილი და წინა ხელისუფლება ომის დაწყებაში. უნდა ვნახოთ თუ არა ჩვენ მსგავსი ტიპის ჩანაწერი და საკონსტიტუციო სასამართლოს როდესაც მიმართავთ ოპოზიციური პარტიების აკრძალვის შესახებ, როგორ ფიქრობთ, ერთ ან ორ თვეში ქვეყანა შეიძლება საერთოდ აი დიდი ოპოზიციური პარტიების გარეშე დარჩეს და აიკრძალოს? მე პარლამენტის სახელით ვერ ვისაუბრებ, რაც შეეხება ჩემს პოზიციას აგვისტოს ომთან დაკავშირებით. ყველას არის ცნობილი. მე წაკითხული მაქვს ევროსაბჭოს რეზოლუცია, მე მაქვს წაკითხული ტალიანის დასკვნა. ამ ყველაფერს იზიარებდა თავის დროზე სწორედ ის ზალა, რომელიც დღეს აცხადებს, რომ თითქოს მათ არ დაიწყეს ომი სინამდვილეში სააკაშვილის რეჟიმმა, ნაცმოძრაობის რეჟიმმა დაიწყო 2008 წლის აგვისტოში ომი. ხო, ეს არის ის რეალობა, რომელიც აისახა შესაბამის დოკუმენტში. ამ დოკუმენტს აწერს ყველა ევროპული ქვეყანა პრაქტიკულად ხელს და ამ დოკუმენტს ხელს აწერს ასევე წინა რეჟიმის ხელმძღვანელობა. ხო, თვითონვე აქვს ეს ყველაფერი ნათქვამი. თქვენი მეგობარი სალომე ზურაბიშვილი, თქვენი მეგობარი სალომე ზურაბიშვილი, ეს სასამართლო გადაწყვეტილებები, სასამართლოები ჩვენ მოვიგეთ და იქ არსად არ წერია თუ ვინ დაიწყო ომი. იქ წერია, იქ ჩვენ დავიცავით, არა, ჩვენ დავიცავით ჯარის ინტერესები და იმ სასამართლოებმა დაადგინეს, სწორედ ჩვენი ძალისხმევით, რომ ქართულ ჯარს არ ჩაუდენია ომის დანაშაული და ქართულ ჯარს არ დაურღვევია ადამიანის უფლები. ეს ჩვენ ამას ჩვენ არა სააკაშვილის რეჟიმმა დაიწყო ომის დაწყებაზე არ უმშელია ამ კონკრეტულ სასამართლოებს. არც ერთ სასამართლოს, არც ააგას, არც სტრასბურგს არ უმშელია ომის დაწყებასთან დაკავშირებით. ამიტომ ნაცების საშუალად არ გამოდგება ეს ორი სასამართლო გადაწყვეტილება. სხვა რამე წერია ამ გადაწყვეტილებებში. ის თუ ვინ დაიწყო ომი, ეს წერია ევროსაბჭოს რეზოლუციაში და ტალიანის დასკვნაში და ეს არის სააკაშვილის რეჟიმი, ხო, რომელმაც დაიწყო 2008 წლის აგვისტოში. იგივე დაწერთ, იგივე სწავლეთ საგამოძიებო კომისიის დასკვნაში. დავდეთ პარლამენტს და ნახავთ რა საჭირს პარლამენტი. საქართველოს წარმოადგენდა. არ წარმოადგენდა არავითარ შემთხვევაში, ის იყო არალეგიტიმური აბსოლუტურად. ის იყო არალეგიტიმური, არა. 2008 წელს გააღალბებით გახდა ის არალეგიტიმური პრეზიდენტი.